გამონახეთ რეზერვი, შესაძლებლობა უпростоრად დავაკლოთ სან დასუფთავების მოსაკრებელს 50 თეთრის ფარგლებში და თუ ადრე იყო ლარდა 80, ეხლა იქნება ლარდა 30-ის ფარგლებში. ამაზე კიდე ვიმჯელებთ ჩვენ საკრებულოზე, ფიქრობთ ჩვენი ნაბიჯი დაფასდება იმ ხრივ რომ მოქალაქეებიც შეხვედრ ნაბიჯებს გააკეთებენ და თუ აქამდე იყო 25%-იანი ამოღება, ჩვენ ფიქრობთ პერსპექტივაში ეს 40-50% ფარგლებში იქნება. ჩვენ გავითვალეთ და ვნახეთ რომ თუ კი ლარდა 30-ზე დაჯდება მოსაკრებლის ტარიფი, ამ შემთხვევაში მოსახლეობის გადახდის უნარიანობაც შესაბამისად უნდა ამაღლდეს, ანუ მოტივაცია გადახდისა უფრო მაღალი იქნება და ამასთანავე ვარაუდობთ რომ ის დავალიანება რომელიც მოსახლეობას გააჩნია წინა პერიოდისა იმოქმედოს ახალმა ტარიფმა, ანუ ახალი ტარიფით მოხდეს ძველი დავალიანებების გასტუმრებაც. ეს რა თქმა უნდა იმოქმედებს საერთო ჯამში ბიუჯეტის შემოსულობებზეც და სოციალური გარკვეული სოციალური შეღავათიც იქნება მოსახლეობის მიმართ.